აჭარაში საზოგადოებრივი ცხოვრების სხვადასხვა სფეროს განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის 9 პირი დაჯილდოვდა. ტბელა ბუსერიძის პირველი, მეორე და მესამე ხარისხის ორდენებით დაჯილდოვდნენ მეცნიერი, მწვრთნელი, იურისტი, ექიმი, მხატვარი, პედაგოგი და სხვა დამსახურებული პირები. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის აღმშენებლობაში საზოგადოებრივი ცხოვრების და სხვადასხვა სფეროების განსაკუთრებული წვლილისთვის ჩვენი გამოჩენილი ადამიანები, მათი დიდი ნაწილი დღესაც აქტიურად აგრძელებს ქვეყნის და რეგიონის სამსახურს, მამათ ულოცავ ამ ჯილდოებს, ასევე გარდაცვალების შემდეგ მოხდა რამდენიმე გამოჩენილი ადამიანის ამ რეგიონის მაცხოვრების დაფასება და დარწმუნებული ვარ, რომ ეს გახდება ტრადიცია, რომელიც ყოველწლიურად ყველა ჩვენს გამოჩენილ მაცხოვრებელს საზოგადო მოღვაწეს შესაბამისად დააფასებს. ეს ჯილდო არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სასიხარულო, არ ველოდი რომ გითხრათ მართლაც, ეს როგორც გავიგე არის ახალი წამოწყება ჩვენი მთავრობისა, უმაღლესი საბჭოს მიერ იქნა მიღებული ღვაწმოსილი ხალხის ასეთი დაფასებისათვის ეს ჯილდო და მე რომ მივიღე დღეს ეს ჩემთვის ძალიან სასიხარულოა და მინდა მადლობა გადავხადო ყველას, ვინც კი დააფასა ჩემი შემოქმედება და ჩემი ღვაწლი.